პროფესიული პროგრამა სარეკლამო აგენტი მოდული პოლიტიკურ რეკლამაზე შეთავაზებაზე მუშაობა. აღნიშნული მოდულის განხილვა მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ მოსწავლეებს მიცემს ცოდნასა და უნარჩვევებს, რათა პოლიტიკური რეკლამის საკითხებში მეტი განათლება მიიღონ, რომელიც ასევე ეფუძნება იმ საკითხების შესწავლას, ძირითადი თემების შესწავლას, რომელიც მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური რეკლამის უკვეთ წარმოჩენისათვის. ეს საკითხები არის პოლიტიკური რეკლამის არსი და მნიშვნელობა, პოლიტიკური რეკლამის ფუნქციები, პოლიტიკური რეკლამის ტექსტის შედგენა და მისი განთავსება, პოლიტიკური რეკლამის დაგეგმვა და მისი ეფექტიანობის შეფასების საკითხები. ამასთან მნიშვნელოვანი არის ის, რომ მსოფლიო პრაქტიკაში დაფუძნებული იქნა მარკეტინგის სხვადასხვა სახეობები და სადაც ადგილი ჰქონდა კონკურენციულ ბრძოლას და გამონაკლისი არ წარმოადგენს ახაც პოლიტიკური მარკეტინგი. პოლიტიკური მარკეტინგის ძირითადი დანიშნულება არის ის, რომ მიაწოდოს ამომრჩევლებს ის პროგრამები, რადგანაც ჩვენთან და საერთოდ მსოფლიოში პარტიების ძალიან დიდი რაოდენობა არის და ყველა თავისი იდეები, პროგრამები და შეხედულებები გააჩნია. ზუსტად პოლიტიკური რეკლამის დანიშნულება ამ თვალსაზრისით ის არის, რომ მიაწოდოს ამომრჩევლებს ინფორმაცია აღნიშნულ პარტიებმა თავიანთი პოლიტიკური პროგრამების შესახებ. აქ მნიშვნელოვანია გამოყოთ შემდეგი რა. უპირველეს ყოვლისა, პოლიტიკური რეკლამა უნდა იყოს ძალიან, ესე რომ ვთქვათ, მიმზიდველი, რა ქვია, უფრო იოლად ასამახსოვრებელი და შესაბამისად უნდა აღძრავდეს ამომრჩეველში სურვილს, რომ მიიღოს მან, ესე რომ ვთქვათ, შესაბამისი ქმედებები. ამ თვალსაზრისით ძირითადი ყურადღება ენიჭება ამ რეკლამის მიმზიდველობის საკითხებს. რეკლამის მიმზიდველობა უმეტესად გამოიხატება რეკლამის უნიკალური შეთავაზების საკითხებში. უნიკალური შეთავაზება ძირითადად სამ დონეს მოიცავს. პირველი ის არის, რომ აქ წარმოდგენილი არის პროგრამული საკითხები, ესე უნიკალური პოლიტიკური შეთავაზება აგებულია ძირითადად იმ პროგრამებზე, რომლებსაც პარტიები და კანდიდატები სთავაზობენ თავიანთ ამომრჩევლებს. და რა თქმა უნდა, ეს პროგრამები განსხვავდება ერთმანეთ კონკურენტის პროგრამებისაგან და სწორედ ეს ხდის ამ პროგრამებს ობიექტურს. მეორე ფაქტი ის, რომ უნიკალური პოლიტიკური შეთავაზება ეს იგება იმ საკითხებზე, რომელიც არის პროგრამაში წარმოდგენილი, მაგრამ ყველა კონკურენტს არ აქვს მასში გამახვილე, მისი სარეკლამო, ესე რომ ვთქვათ, საქმიანობა და სარეკლამო კამპანია არ არის აგებული ამ საკითხებზე. მესამე ის საკითხი არის, რომ პოლიტიკური რეკლამა უმთავრესად გამიზნული არის იმისათვის, რომ მათმა მიიპყრონ ამომრჩევლების ყურადღება. გარდა იმისა, რომ ჩვენს პრაქტიკაში პოლიტიკამ, ესე რომ ვთქვათ, ძალიან შემოიჭრა, ამ თვალსაზრისით, როგორც ყველა სულიერს თუ არასულიერს გააჩნია თავის ფუნქციები, პოლიტიკურ რეკლამასაც გააჩნია შესაბამისი ფუნქციები. ამ ფუნქციებიდან ჩვენ შეიძლება გამოვყოთ ინფორმაციული ფუნქცია, კომუნიკაციური ფუნქცია და იდეოლოგიური ფუნქცია. გარდა იმისა, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ პოლიტიკურ რეკლამას მისი არსებობის მანძილიდან ჩამოყალიბების, ესე რომ ვთქვათ, დიდი ისტორია გააჩნია და მან განვლო ისეთი გზა, რომ პოლიტიკური რეკლამის სხვადასხვა სახეები ჩამოყალიბდა. კონკრეტულად აქ შეიძლება ჩვენ გამოვყოთ პოლიტიკური რეკლამა, პირდაპირი პოლიტიკური რეკლამა და ირიბი, ანუ ფარული პოლიტიკური რეკლამა. ჩვენ დღესდღეობით საქართველოს რეალობაში და მსოფლიოში პირდაპირი პოლიტიკური რეკლამის, ესე რომ ვთქვათ, სახეობები გამოყენებული არის შემდეგნაირად. ეს არის პირდაპირი მიმართვები, კანდიდატის წერილობითი მიმართვები, ეს არის რადიო და ტელე გადაცემების სხვადასხვა პროგრამები, ეს არის პოლიტიკური, ასე რომ ვთქვათ,
პლაკატები და ასე შემდეგ. ამასთან შეიძლება ითქვას, რომ ირიბი პოლიტიკური რეკლამა საკმაოდ მნიშვნელოვანია და დიდ დროს ასრულებს, რადგანაც მასში განხორციელებული არის ის მიტინგები, ის ასე რომ ვთქვათ, პრესკონფერენციები, რეპორტაჟები, საქველმოქმედო აქციებში მონაწილეობის საკითხები, რომლითაც თითოეული კანდიდატი ახდენს ასე რომ ვთქვათ, მხარდამჭერ კამპანიას. ამასთან მნიშვნელოვანია, როგორც ახან აღნიშნეთ, რომ კომუნიკაციური ფუნქციასთან დაკავშირებით უპირველეს ყოვლისა პოლიტიკურ რეკლამას პირველ რიგში გააჩნია ინფორმაციული ფუნქცია. ზუსტად ინფორმაციული ფუნქცია იმაში მდგომარეობს, რომ მიაწოდოს ამომრჩევლებს ინფორმაცია პოლიტიკური კანდიდატის ან პოლიტიკური პარტიის შესახებ, რომელიც საშუალებას მისცემს თითოეულ ამომრჩევლებს, რომ წარმოადგენონ და შთაბეჭდილება შეექმნათ თითოეულ კანდიდატზე. არის შემთხვევები ზოგჯერ, რომ აი გავრცელება ხდება პოლიტიკური, ასე რომ ვთქვათ, ინფორმაციის იმ თვალსაზრისით, რომ პოლიტიკური კანდიდატები ხდება მათი ქულების დაწერა. გარდა იმისა, რომ აქვს კიდევ კომუნიკაციური ფუნქცია, კომუნიკაციური ფუნქციის არსი იმაში მდგომარეობს, რომ ურთიერთ უკუ პირდაპირი და უკუ კავშირი ხდება თვითონ ხელმძღვანელობასა, პოლიტიკურ ხელმძღვანელობასა და იმ პოლიტიკურ პარტიებს შორის, რომელთაც გარკვეული თანამდებობის დაკავება უნდათ პოლიტიკურ, ასე რომ ვთქვათ, სივრცეში. ამათ გარდა არის იდეოლოგიური ფუნქცია, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის დღევანდელ პერიოდში, განსაკუთრებით ადრეც იყო, ესე რომ ვთქვათ, საბჭოთა სოციალისტურ სისტემის დროს იყო თავის იდეოლოგია ქონდა, ასე რომ ვთქვათ, კომუნისტურ პარტიას, მაგრამ დღესაც თითოეულ პარტიას გააჩნია თავისი, ასე რომ ვთქვათ, იდეოლოგიური მწამსი. ეს არის იმ იდეების ზემოქმედებით ამომრჩევლებზე ზემოქმედება, რომლებიც მიხედვითაც ამომრჩევლებმა თავიანთი გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რამ, რომ პოლიტიკური რეკლამების სახეებთან დამოკიდებულებაში ჩვენ აღნიშნეთ, რომ არის, ესე რომ ვთქვათ, პირდაპირი და ის ირიბი, მაგრამ მისი ფუნქციებთან დამოკიდებულებაში შეიძლება პოლიტიკური რეკლამების ქვესახეები გამოყოთ, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ასე რომ ვთქვათ, ტელეარხე გადაცემის არხების საშუალებებიდან გამომდინარე, აქ არის, ესე რომ ვთქვათ, მასობრივი ინფორმაციის საშუალებებში გაშვებული ბეჭდური პოლიტიკური რეკლამა, ასევე არის რადიო რეკლამა და ტელე რეკლამა. მათგან თითოეულ მათგანს გააჩნია თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. ეს მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ვის რა ფინანსური შესაძლებლობები აქვს, მაგრამ მიუხედავად ამ ფაქტორის გათვალისწინებისა, დღესდღეობით პოლიტიკური რეკლამა, ესე რომ ვთქვათ, ტელევიზიით უფრო მეტი გამოყენება აქვს და მეტი, ესე რომ ვთქვათ, უპირატესობა ენიჭება. რაში გამოიხატება ეხა მათი უპირატესობა? ეს გამოიხატება იმაში, რომ ადამიანები ამომრჩევლები, როცა პირდაპირ ხედავენ, ვიზუალურად ხდება აღქმა, მათ ემოციებზე უფრო მეტი ზეგავლენა ხდება და ამიტომ ისინი გრძნობენ თავს როგორც რეალურ ფაქტში მოქმედ პიროვნება და ამ თვალსაზრისით მისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ ეს რეკლამა უფრო მეტი უპირატესობა მიანიჭო. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი აღნიშნოთ ისიც, რომ პოლიტიკური რეკლამის დღევანდელი, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი დამოუკიდებლობის დღიდან მოყოლებული დღემდე, 1900, ასე რომ ვთქვათ, 90 წლიდან 2007 წლემდე, 21 საპარლამენტო, საპრეზიდენტო და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდა. აქედან მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ ეროვნულ ბიბლიოთეკაში 200-ზე მეტი პოლიტიკური პლაკატი არის დაფიქსირებული და რომლებთაც, ასე რომ ვთქვათ, თავისი ხარისხობრივი თუ თავისი იმ ლოზუნგების მიხედვით, რომელიც იმ პერიოდში იმ პარტიებს ჰქონდათ, საკმაოდ მნიშვნელოვანი არის. ასევე მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ამ პოლიტიკურ ერთ-ერთი სახე, რომელიც არის პოლიტიკური რეკლამის, ეს არის პოლიტიკური პლაკატი. პლაკატი, ეს არის დიდი ფორმის, ასე რომ ვთქვათ, სურათი დაფიქსირებული. პოლიტიკური პლაკატის არსი იმაში მდგომარეობს, რომ ის უფრო ახმადი უნდა იყოს, იოლად გასაგები უნდა იყოს და საზოგადოებრივი მისი განთავსების ადგილი ისე უნდა იყოს შერჩეული, რომ ადამიანთა საზოგადოების უმეტესმა ნაწილმა მოახერხოს მათი დანახვა, წაკითხვა და ახმა. ამას
მასამ მნიშვნელოვანი არის ის ფაქტორები, რომ პოლიტიკური რეკლამასთან, პოლიტიკურ პრაკატის გარდა, კიდევ იყენებენ პოლიტიკურ აფიშას, ასევე იყენებენ ბროშურებს, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის. ბროშურები უფრო პატარა ფორმის არის, მაგრამ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების დროს უფრო მისაღები არის მისი გამოყენება. ასევე ადამიანებთან, ესე რომ ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით უფრო მნიშვნელოვანია და ამ შემთხვევაში ხდება ამ, ესე რომ ვთქვათ, ბროშურების ან ფურცლების დარიგება, გაკვრა შესაბამის კედლებზე და თითოეულ ინდივიდუალურად ხდება თითოეულ ამომრჩეველთან სახლში, ბინაში ან სამსახურში მისვლა და მათი, ასე რომ ვთქვათ, დარიგება.